დილაშვიდობის ავასილ მივესალმები ჩვენს მაყურებელს ეს არის არჩევნების დილა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში დღეს 8 ოქტომბერია ვირჩევთ ახალ პარლამენტს და ბუნებრივია ყველაზე დიდი ძალაუფლება სწორედ რიგით მოქალაქეებს აქვთ დღეს ამ სტუდიაში უმასპინძლებთ ჩვენს თანამოქალაქეებს ვისაუბრებთ იმაზე რამდენად მნიშვნელოვანია არჩევნებში მონაწილეობის მიღება დღევანდელ ეთერში ნინო ზაუტაშვილი და მე სასოკაციდაზე გაუწყვებით მოგესალმები მოგესალმები ჩემო კარგო ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გვიმასპინძლე რეალურ სივრცეს დღემდე საზოგადოებრივი მაუწყებელი ძირითადად პოლიტიკურ პარტიებს მასპინძლობდა და მათ პროგრამულ პრიორიტეტებს გააცნობდა საზოგადოებას ისინი პასუხობდნენ შეკითხვებს რომლებსაც არამხოლოდ ჟურნალისტები არამედ ყველა რეგიონის მოქალაქეები სვამდნენ იყო ძალიან საინტერესო ეთერები მე ვფიქრობ რომ მოქალაქეებმა გააზრებული არჩევანისთვის უკვე შეძლეს რამე კონკრეტული ესეთი მობილიზება თავიანთი იდეების ასე რომ დღეს ისინი დარწმუნებული ვარ საკმაოდ გააზრებულ არჩევანს გააკეთებენ და დღეს ჩვენთან სტუდიაში არიან ადამიანები რომლებიც სწორედ აქტიურ მოქალაქეებად შეგვიძლია ჩავთვალოთ და ისინი სწორედ ამაზე ისაუბრებენ ჩვენთან ერთად რა პასუხისგებლობა აქვთ მოქალაქეებს არჩევანის დროს კი, დიმიტრი შველიძე, ისტორიკოსი და ეკამ ჟავანაძე, მსახიობი, დილომშვიდობისა, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ დროდადეთ ჩვენთან. თქვენგან დავიწყებ, ბატონო ეკატო, შეიძლება ასე ვიცი რომ დილავობით ადრიან დილას მიდიხართ ხოლმე საარჩევნო უბანზე რომ ხმა მისცეთ. დღეს როგორ მოხდა? მე ცოტა ისეთ რამეს ვიტყვი. საერთოდ ძალიან დატვირთული რეჟიმი მაქვს ყოველ დღე და საერთოდ ძალიან მიჭირს სახლში ყოფნა და ოჯახთან ერთად. ამიტომ წელიწადში 3 დღე მაქვს მე მგონი ნინო იცი რომ ვარ დილიდან საღამომდე სახლში ეს არის პირველი ანვარი აღდგომა და არჩევნების დღე როდესაც საერთოდ ისვენებ და ნუ ტელეფონი არ მაწუხებს კალენდარში წითლად 3 დღეა მონიშნული თქო ხო და ასე რომ ყოველთვის მივდივარ დღის მეორე ნახევარში ნუ რაღაცას მოვითავებ იქ ოჯახს მომსახურები და დღესაც არ დავარღვიე ტრადიცია და ნუ ეხა აქედან მომიწევს არჩევნებზე მისვლა და ხმის მიცემა მაგრამ ისე რო იყოს 1-3-4 დღე არჩევნები წელიწადში ჩემთვის უკეთესია. ისე საოცრებაა, მაგრამ მე მაინტერესებს, აი შენი ოჯახის წევრები ასეთივე, ვთქვათ, აქტიურობით გამოირჩევიან თუ ეს შენ გაქვს პასუხისგებლობის გზნობა, რომ აუცილებლად მიხვიდე და გააკეთო შენი არჩევანი. ჩემი ოჯახის წევრები, ჩვენ 4 წევრისგან შევდგებით, ჩემი ორი ვაჟი და მეუღლე, არა, ისინი დილით ადრე მიდიან ჩემგან განსხვავებით და აძლევენ ოჯახური ტრადიცია, რომელიც ყოველ არჩევნებზე, ყოველ აუცილებლად ყოველ არჩევნებზე მივდივართ, ხმას ვაძლევთ და ჩვენს ვაფიქსირებთ ჩვენს ხმას. თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე უბრალო ადამიანი, რიგითი მოქალაქე, რაღაც გაუგებარი ტერმინები, როგორც მოგხსენიებთ ხოლმე ჩვენს თანამოქალაქეებს. თუმცა რეალურად არჩევნების დღეს ყველაზე დიდი ძალაუფლება უჭირავს თქვენ, მე, ჩვენ ყველას, ვინც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა და ძალა, რომ ავირჩიოთ ქვეყნის მომავალი, როგორ ქვეყანაში გვინდა რომ ვიცხოვროთ მომდენო წლების განმავლობაში. ამ პასუხისმგებლობაზე რომ ვისაუბროთ, რატომ ფიქრობთ თქვენ რომ აუცილებლად უნდა წახვიდეთ არჩევნებზე ყოველ 4 წელიწადში ერთხელ? და რატომ უნდა წავიდეს ყველა თქვენი თანამოქალაქე არჩევნებზე? იმიტომ რომ მომავალი 4 წელი მინდა რომ იყოს ისეთი, როგორიც მე მივცემ ხმას იმას, ვისაც ჩემ არჩევანს და ალბათ რა ვიცი, ეს აუცილებელია ყველა მოქალაქისთვის. ჩვეულებრივ რას აქცევთ ყურადღებას, როდესაც ფიქრობთ, ვის უნდა მისცეთ ხმა? ეცნობით დეტალურად საარჩევნო პროგრამას, რომელი კანდიდატი რას გთავაზობთ და ამის მიხედვით იღებთ გადაწყვეტილებას თუ სხვა რაღაც, თქვა, ქარიზმატული პიროვნება? არა, ვეცნობი, რა თქმა უნდა, ვეცნობი და ამის მიხედვით. ფაქტურად გიმართლებს ხოლმე არჩევანში, ყოფილი ასეთ შემთხვევაში, როცა შენ უკმაყოფილო ხარ შენი არჩევანით? რა თქმა უნდა, ეხა ყოველთვის ადამიანი ყოველთვის რაღაცით უკმაყოფილოა, რაღაცას უფრო მეცელის, მაგრამ რა ვიცი, მე ძალიან ესეთი პოზიტიური ვარ ამ შემთხვევაში და ყოველთვის იმედი მაქვს უკეთესისკენ. და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი იქნება კიდევ და კიდევ უკეთესი ჩვენი შვილებისთვის, მერე შვილიშვილებისთვის და ძალიან ისე უყურებ ამ ყველაფერს. ბატონო დიმიტრი, თუ შეიძლება მცირე ისტორიული ექსკურსიც რომ გავაკეთოთ, არჩევნები 90-იანი წლების დასაწყისიდან იმართება საქართველოში, მას შემდეგ რაც დამოუკიდებლობა მოიპოვა ჩვენმა ქვეყანამ, როგორ იცვლებოდა საზოგადოების დამოუკიდებლობა არჩევნებისადმი ამ წლების განმავლობაში? კი ბატონო, მოგესალმებით. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ საკმაოდ მრავალფეროვანი გამოცდილება გვაქვს არჩევნების.
იმიტომ რომ ჩვენ 4 სახელმწიფო გამოვიცვალეთ, დღეს მე 4 სახელმწიფოში ვართ და ყველა ამ სახელმწიფოს და სისტემას თავისებურება ახასიათებდა. მე გულისხმობ დამოუკიდებლობის. უკაცრავად ახლა მათყობინებენ რომ პრემიერ-მინისტრი მივიდა საარჩევნო უბანზე, ხმის მისაცემა ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ კადრებს დიოდევნოთ თვალი პირდაპირ ეთერში, მოგვიანებით კი გიორგი კვირიკაშვილის კომენტარსაც მოვისმენთ. პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ამ წუთებში შედის საარჩევნო უბანზე ხმის მისაცემად. ჩვენ ახლა რამდენიმე წამში ვნახავთ კადრებს, ოდნავ მოგვიანებით კი მის კომენტარსაც შემოგთავაზებთ. საარჩევნო უბნები გაიხსნა 8 საათზე, ეს არის მეოთხე საბურთალოს მეოთხე ოლქის 24 უბანი, სადაც ახლა პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი აძლევს ხმას. გიორგი კვირიკაშვილი საარჩევნო უბანზე ოჯახთან ერთად მივიდა, ჩვენ ოდნავ მოგვიანებით მოვისმენთ მის კომენტარს. მანამდე კი ვბრუნდებით სტუდიაში, ისტორიკოსი დიმიტრი შველიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვას. თქვენ თქვით, რომ საქართველოს საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუბრუნდა მეოთხე სისტემის არჩევნები. პირველი მე პირველ დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე მხედველობაში მაქვს რუსეთის იმპერიის სახელმწიფო სასათბიროს არჩევნები, სადაც ქართველი დეპუტატები ძალიან აქტიურობდნენ, იმდენად აქტიურობდნენ, რომ პირველ და მეორე სათათბიროში 8 კვოტა ჰქონდა, დეპუტატის კვოტა საქართველოს, და ეტყობა ძალიან აქტიურობს და მეორე ხელისუფლებამ შეამცირა ეს კვოტა 3-მდე დაიყვანა. ასე რომ 1919 წლის არჩევნებს და პირველ რესპუბლიკაში ქართველი საზოგადოება საკმაოდ მზად შეხვდა. მე ვიტყოდი, რომ ძალიან მზათაც შეხვდა, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან რთული დრო საქართველოს საზღვრებზე. რამდენიმე ადგილას საბრძოლო საომარი ოპერაციები მიმდინარეობდა, ახალი დამთავრებული იყო სამხედრო კონფლიქტი სომხეთთან, მადლობა ღმერთს შერიგებით და ხელშეკრულებით დამთავრდა, მაგრამ ოსმალეთთან საბრძოლო ოპერაციები მიმდინარეობდა. რამდენიმე უბანში, ახალციხეში, ახალქალაქში არც შედგა არჩევნები.
მაგრამ მიუხედავად ამისა, საოცარი წესრიგით მიმდინარეობდა ყველაფერი, რაღაცა ისეთი ექსცესი და ასე შემდეგ თითქმის არ მომხდარა, თუმცა იყო საკმაოდ მწვავე ბრძოლა ამ პარტიებს შორის. 15 პოლიტიკური პარტია იღებდა მონაწილეობას და პარტიული ჯგუფი. მაშინ ეს ბლოკები და ეს გაერთიანებები არ იყო მოდაში, როგორც იყვიან. და ესე იგი 14-16 თებერვალს მიმდინარეობდა არჩევნები და დასრულდა ისე, რომ 4 პოლიტიკური პარტია გავიდა პირველ პარლამენტში, დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტში, დამფუძნებელ კრებაში უფრო სწორად. ესენი იყვნენ სოციალ-დემოკრატები, რომლებიც ძალიან დიდი უმრავლესობით მოვიდნენ, 130 დეპუტატიდან 109 ადგილი მათ ერგოთ. მეორე მესამე ადგილები გაიყვეს ქართველმა სოციალისტ-ფედერალისტებმა და ეროვნულ დემოკრატებმა, ესენი უფრო ეროვნული მმართველობების პარტია იყო. და მეოთხე, შედარებით 8 ადგილი მოიპოვეს მათ. მეოთხე ადგილზე გავიდა სოციალისტ-რევოლუციონერთა პარტია, ესერების პარტია. 5 სადეპუტატო ადგილი ერგოთ მათ და ამ პარტიებმა ფრაქციების ფუნქცია დაიკავეს, ადგილი დაიკავეს დამფუძნებელ კრებაში. ბატონიკი, თუ შეიძლება დავსვამერჩიე კითხვას, აი, არსებობს არჩევნების განვითარების ისტორიული გზა. აი, ამ განვითარების პროცესში რა განსხვავებები გამოიხატა აი ამ 4 ცვლილების შემთხვევაში და რა ნიშნებს შეიცავდა ის? ყველაზე დიდი აღმავლობით და სიამოვნებით და სიხარულით, რა თქმა უნდა, დამოუკიდებელი საქართველოს არჩევნები იყო. ის რუსეთის იმპერიის სახელმწიფო სათათბირო მაინც სხვა სახელმწიფოს არჩევნები იყო, თუმცა ენთუზიაზმი არც იყო ნაკლები, იმიტომ რომ საქართველოსთვის ის ჩვენი წარგზავნილი დეპუტატები რაღაც სიკეთისათვის იბრძოდნენ. დამახასიათებელი ის არის მთავარი აი ამ დამოუკიდებელი საქართველოს არჩევნებისათვის, რომ მაშინ იყო ეგრეთ წოდებული იდეოლოგიური პარტიები იყო. იდეები და იდეოლოგია და მსოფლმხედველობა პირველხარისხოვან მნიშვნელობას ატარებდა მაშინ. მე დღევანდელ და მომდევნო არჩევნებზე არ მინდა რაიმე თქვა. გამოკვეთილი სოციალ-დემოკრატები, გამოკვეთილი მარქსისტები იყვნენ და ამ იდეებს ემორჩილებოდნენ და ემსახურებოდნენ. სოციალისტ-ფედერალისტები იყვნენ უფრო ევროპული მიმართულების სოციალისტები, ოღონ მათთვისაც ეროვნული მსოფლმხედველობა პირველხარისხოვან მნიშვნელობას ატარებდა. რაც ეროვნულ დემოკრატები გამოკვეთილი ერთადერთი არასოციალისტური პარტია იყო, რომლებისთვისაც ეროვნული ღირებულებები უპირველეს მნიშვნელობას ასრულებდა და ეს იყო ერთადერთი პარტია, რომელიც აი შეიძლება დავარქვათ დემოკრატიული პარტია, კერძო საკუთრებაზე დამყარებული. რაც შეეხება ესერებს, ისინი სოციალისტები იყვნენ, ცოტა უფრო პრორუსული გადახრის სოციალისტები. ასე რომ იდეოლოგია ეს იყო მთავარი განსაზღვრელი მათი. პოლიტიკოსები როგორ იცვლებოდნენ არჩევნებიდან არჩევნებამდე და პოლიტიკოსების დამოკიდებულება ამ მრჩევლისადმი, ვთქვათ, მათი საარჩევნო წინადადებების მიწოდება ელექტორატისადმი და ასე შემდეგ. ანუ პოლიტიკოსების ცვლილება როგორ იყო? ჩვეულებრივად ძალიან გავდა დღევანდელ არჩევნებს მაშინდელი, იმიტომ რომ როგორც 90-იან წლებს გულისხმობ. 90-იან წლებს გულისხმობ უკვე ინტერესი ახალ ბევრს ახლოს არიდანდელობას და უბრალოდ პარალელს. შეიძლება მთლიანად ავიღოთ 1919 წლიდან დღევანდლამდე. დეპუტატთა უმრავლესობა რომელიღაც პარტიის წევრი იყო, ბუნებრივია, მაშინ პროპორციული წესით მიმდინარეობდა არჩევნები და ეს მაჟორიტარები არ იყო ჯერ შემოღებული. და პარტიის წარმომადგენლები ბუნებრივია თავიანთი პარტიის პროგრამას იზიარებდნენ, ეს აპრიორი უბრალოდ რა თქმა უნდა. მაგრამ მე ერთი დამახასიათებელი თვისება მინდა შევნიშნო, მთავარი მახასიათებელი, რომ ჩვენი პოლიტიკური ელიტა ძალიან მომზადებული იყო და აი შეიძლება ითქვას პროფესიონალები ისინი იყვნენ, პოლიტიკოსები იყვნენ, რომელსაც დიდი გამოცდილება უკაცრავად კიდევ ერთხელ უნდა შევწყვიტო, თუ შეიძლება საუბარი პრემიერ-მინისტრის კომენტარზე შეიძლება. მე რა თქმა უნდა ხარი დაუჭირე კიდევ უფრო უკეთეს მომავალს, ხარი დაუჭირე ჩვენი ქვეყნის სტაბილურ დემოკრატიულ განვითარებას, ხარი დაუჭირე კეთილდღეობას თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის,
ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და სწრაფ ეკონომიკურ აღმავლობას. მხარი დაუჭირე ჩვენი შვილების, ჩვენი ახალგაზრდების ჯანმრთელობას და უკეთეს განათლებას. მე ძალიან მიხარია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება საქართველოს უკეთესი მომავლისკენ გადადგმული ნაბიჯი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოქალაქეები, როდესაც ისინი დარჩებიან საკუთარი თავის და საკუთარი სინდისის წინაშე, გააკეთებენ არჩევანს უკეთესი, კიდევ უფრო უკეთესი საქართველოს მომავლისთვის. დიდი მადლობა. ეს იყო გიორგი კვირიკაშვილი, რომელმაც საბურთალოს მეოთხე ოლქის 24 უბანზე დააფიქსირა თავის არჩევანი. აი ესეთია მთავარი გზავნილები პოლიტიკოსების დღეს. როგორი იყო მაშინ, გასულ წლებში და გასულ არჩევნებში? მაშინ პირველ რიგში, ესე იგი, თავიანთ იდეოლოგიას და მსოფლმხედველობას აყალიბებდნენ და ყველა ირწმუნებოდა, რომ მათი იდეოლოგია უფრო სასარგებლო იქნებოდა საქართველოსათვის და მომავალში. ეს ყველა პოლიტიკურ პარტიას ასაგები, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვაშუქებთ ხოლმე, როგორც წესი უფრო გამოდის წინაპლანზე. ის რა ჩვენ რაღაც გამოცდილება მივიღეთ, ალბათ ესე იგი აი წინაპრების დამსახურება. მე ყოველთვის ვიმეორებ ხოლმე, იყო ერთი ცნობილი ეროვნული დემოკრატი გიორგი გვაზავა და ეროვნულ ყრილობაზე მან მიმართა თავის თანამემამულეებს, რომ მთავარიაო, ჩვენ ახალი განთავისუფლებულები ვართო და მთავარია ჩვენ განთავისუფლებულ მონებს არ დავემსგავსოთ. მაშინ მართლაც ასე მოხდა. რაც ძალიან ძნელია ითქვას 90-იან წლებზე, მაშინ ცოტა უფრო განთავისუფლებულ მონებს დავემსგავსე. მაგრამ მას შემდეგ 25 წელი გავიდა და ახლა უკვე საკმაო გამოცდილებაც მივიღე. ბევრი რამე მოწესრიგი და თუმცა მომავალი ალბათ, როგორც თქვენ აღვნიშნეთ, უფრო იმედიანი უნდა იყოს. ეგ აუცილებლად მინდა კითხო, ჩვენ ახლა 4 სახელმწიფოს ნამდვილად არ მოვსწრები ვართ, მაგრამ ორ ზუსტად და ამიტომ აი იზდება თუ არა შენი აქტივობა იმასთან დაკავშირებით, რომ აი სწორედ იმ უკეთესი ქვეყნის ვთქვათ აშენების სურვილში შენი მონაწილეობაც იყოს საკმაოდ მნიშვნელოვანი. როგორც ერთი კონკრეტული მოქალაქე. რა თქმა უნდა, ჩემი მოქალაქეობრივი ვალია ეს ყველაფერი. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. აბა სხვანაირად ვერც ვიცხოვრებ, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიური ადამიანი ვარ და ეს არ იქნება, იმას გავაკეთებ. რაღაცა აი სუ მოვძებნი გზას. აუცილებლად. იმიტომ რომ არის აი კონკრეტული მე გამიგი ადამიანებისგან, რომ აი მაინც ვიღებთ მონაწილეობას არჩევნებში და არაფერი არ იცვლა, რა მოკლედ ყოფილი ესე ცოტა ნიჰილისტური ამბოლოდ რო შემიმჩნევია. აი შენ შემთხვევაში ეს არის ხანდახან ოპტიმისტი ვარ და ყოველთვის ყოველთვის მე ესე მგონია, ეს ჩემი პირადი აზრია, რომ ყოველთვის რაღაც ნაბიჯს ვდგავ და იდგმება და რაღაცა კეთდება სხვანაირად. და შენი შვილების მაგალითზე მინდა გითხო. აი როგორად ყოფ? არიან ისინი ჩართულები ამ პროცესებში, გრძნობენ ამ პასუხისგებლობას საზოგადოებაში თავიანთი მონაწილეობის თავზე? რა თქმა უნდა, გრძნობენ. ნუ ეხა უფროსი დიდია უკვე 25 წლის არის და ის რა თქმა უნდა ძალიან აქტიურად არის ჩართული დღესაც უკვე დილიდან წასულია საარჩევნოობაში და ნუ პატარა 19 არის და ხო იცით ცოტა გვიჭირს. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ისიც აქტიური მოქალაქე იქნება. კი, მაგრამ მე მახსოვს ერთხელ ჩემს მეგობარს ავსტრიელს, როცა უთხარი, რომ ერთ-ერთ არჩევნებში ვერ მონაწილეობდი, ძალიან გაუკვირდა, ძალიან გაბრაზდა, რომ როგორ შეიძლება, რომ ჩემ ქვეყანაში იყოს არჩევნები და მე არ მონაწილეობდი ამაში და ნუ ცოტა კულტურული შოკი მქონდა მაშინ. ბატონო დიმიტრი, 90-იანი წლები, 2000-იანები, კვლავ არჩევნები, ვისაუბრეთ იმაზე, როგორი იყო დამოკიდებულება ამომრჩევლის, ვისაუბრეთ ნაწილობრივ იმაზე, როგორი იყო დამოკიდებულება პოლიტიკოსების ამომრჩევლის სადმე. ძალიან საინტერესოა, ჩვენ თუ გადავალებთ უახლეს ისტორიას თვალს, პოლიტიკოსები მუდმივად აქცენტირებენ იმაზე, რამდენად ცუდია მათი ოპონენტი, თუმცა ჩვეულებრივ ნაკლებს საუბრობდნენ ხოლმე იმაზე, რატომ არის კარგი მათი არჩევა. ეს როგორ იცვლებოდა წლების განმავლობაში? ვიცით რა, საზოგადოება ალბათ მრავალი ფენისა და ინტერესებისაგან შედგება და შესაბამისად დამოკიდებულება სხვადასხვანაირია. ასე რომ როგორც თქვენ აღვნიშნეთ, სკეპტიციზმი საკმაოდ ძლიერია ჩვენ საზოგადოებაში, ამის უარყოფა არ შეიძლება. ჩვენი საზოგადოება აკვირდებოდა ხოლმე, რომელი ხელისუფლება რას აკეთებს, ბუნებრივია და ძალიან მაღალი უნარი ქონდა იმისა, რომ გამოეტანა დასკვნა, რომელი ხელისუფლება ვარგა, რომელი საპარლამენტო არჩევნები უფრო სამართლიანი იყო, რომელი არ იყო.
ძალიან დიდი იმედი იყო პირველი არჩევნების დამოუკიდებელი საქართველოსი. 90 წელს გულისხმობ, როცა 28 ოქტომბერს ქართველმა საზოგადოებამ მართლა ალბათ ყველაზე ბუნებრივად გამოხატა თავისი დამოკიდებულება, ну ის ამბავი როგორ დამთავრდა და რანაირად თქვენ კარგად მოგეხსენებათ, არაფერს ვთქვი. შემდგომი არჩევნების დროს აი სწორედ იმ სკეპტიციზმმა იმატა. Ну, ехла, რა თქმა უნდა, მარტო ხელისუფლების ბრალი არ იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ სივრცეში ვიმყოფებოდით და ვიმყოფებით დღესაც და ამ სივრცეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი რეალობისათვის. იყო რაღაც გამონათებები, როცა ესე უფრო ოპტიმიზმი უფრო ძლიერდებოდა. არ ვიცი, ეხლა ეს ზღვენდელი არჩევნებით მაინც აი იმედიანად მიდის ხალხი. იმედი ეს ცეთი ფენომენია, რომ ვერ გაუგებ ვერაფერს. შეიძლება ყველაზე უიმედო ადამიანსაც კი გაუჩნდეს რაღაცა იმედის ნაფერწკალი. მერთმა, რა თქმა უნდა, მერთმა მოგიშალოს ჩვენი საზოგადოების უმეტესი ნაწილი. ეხლა გუშინ ერთი ორმა სტუდენტმა განთავისუფლება მთხოვა და სადმე დიხართ მეთქი ლექციიდან. ჩვენო სამეგრელოში მივდივარ. თუ რაზე მეთქი, რა დროს სამეგრელოა? აი სა არჩევნებზე მივდივარ. აი ეს ძალიან მიზეზამებელია. ზოგს ზოგს აკეზარება წასვლა აგერ თავისუფანში და ის ახალგაზრდები პროვინციაში. მითუმეტეს ჩვენ უნდა შევახსენოთ ალბათ საზოგადოებას, რომ საუკუნეების მანძილზე ადამიანები თავიანთი ხმის უფლებისთვის იბრძოდნენ ძალიან ყველანაირი მეთოდით, ასე რომ ამ მიღწევას ალბათ უნდა გამყარება და უნდა აქტიურობა თავისთავად ხდეს და 19 წლის არჩევნებიდან ხოს ერთ-ერთი მოწოდება იყო, რომ კარჩაკეტილ სახში ნუ ხართო, უფლება არა გაქვთო, გამოდითო და არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრეთ ამდილადიან. მე ვიცი, რომ მეკა პირდაპირ აქედან მიდის ახლა არჩევნებზე, იმიტომ რომ მე ქალაქიდან და გავიდეს, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ბატონ დიმიტრი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი მოკლე ექსკურსისთვის, რა თქმა უნდა. ჩვენ ვერ შევძლებთ ალბათ ნახევარსაათში ყველა ის თემა მოიცვათ, რაც გვაინტერესებდა და ალბათ მაყურებელსაც ძალიან აინტერესებდა, თუმცა მე ახლა უნდა გამოვიყენო შემთხვევა და მარია ვაშაძესთან გადავიდეთ. მოამბე კლავ ეთერშია, ბრუნდება ეთერში, საინტერესო ახალი ამბებით.